ეროვნულ ლაბორატორიაში ტარდება ტესტი კორონავირუსზე. რა მონაცემები გაქვთ? თქვენ არის ხომ არ არის დადასტურებული შემთხვევა და ის თქვა შეგიძლია გუშინ თქვენ წერდით, რომ ეროვნებით, რომ მარტის შუა რიცხვებამდე დადასტურდებოდა უკვე გვაქვს პირველი დადასტურებული შემთხვევა უგარის ლაბორატორიიდან და თქვენ რის საფუძველზე აცხადებით, როგორ მოლოდინი გაქვთ და რა გაქვთ? Первое, что мы давайте вот მადლობის გადახდით იმ ადამიანებს მიმართ, ვინც საათების განმავლობაში, დღეების განმავლობაში, 24 საათის განმავლობაში იმუშავეს იმისაც, რომ სწორედ მომხდარიყო იდენტიფიცირება ამ შემთხვევის. ეს ხალხი ჩვენი კოლეგები, ლუგარის ლაბორატორიის თანამშრომლები, დაავადებათა კონტროლის ცენტრი და სახელმწიფო მიერ შექმნილი საკოორდინაციო საბჭო ძალიან ეფექტურად მუშაობდა. შედეგი სახეზე შემოვიდა თუ არა საქართველოს ადამიანებსაც ეს ვირუსი და ჰქონდა მომენტალურად გამოჩენილი და მაქსიმალურ ზონში იყო გამოყენებული იმისათვის, რომ შემდეგი გავრცელება თავიდან ავიცილოთ. ამისათვის მადლობა მათ. ეს ადამიანები თავისი ჯანმრთელობის რისკის ფასად ემსახურებიან საზოგადოებრივ ჯანდაცვას და ჩვენს კეთილდღეობას. ეს არ არის ადვილი, ეს მოითხოვს ძალიან დიდ შრომას, რომელიც არ ჩანს. მეორე და ყველაზე მთავარი რეკომენდაცია, რასაც დღეების განმავლობაში თემ სოფიოსთან გარშემო იძლევა ხალხი, პროფესიონალები, არის პანიკის თავიდან არიდება. ეს ვირუსი ყველაზე მეტად ცდება პანიკის დროს. აქ არაფერი სასწაულებრივი გავრცელების მექანიზმი არ არის. პანიკის დროს ადამიანები იწყებენ უკონტროლო სირბილს სხვადასხვა მიზნებით მაღაზიებში, აფთიაქებში და ამ შემდეგ, რაც იწვევს ბუნებრივი თავშეყრის ადგილების გაჩენას, ზედაპირებზე შეხებას, რის შემდეგ ეს გადაეცემა ეს ვირუსი სავარაუდოდ, თუ კი მე ერთი მაინც არის, ეს ამ ვირუსი გავრცელება მოხდება ამავე ცენტრებში. ეს რომ არ მოხდეს, არ არის საჭირო სირბილი მაღაზიებში, არ არის საჭირო სირბილი აფთიაქებში, ძალიან მარტივი ზოგადი ჰიგიენის, პირად ჰიგიენის წესების დაცვით ჩვენ შევძლებთ მაქსიმალურად შევზღუდოთ გავრცელების არეალი. შემდეგი თემა არის პანდემიასა და ეპიდემიას შორის განსხვავება, რაც ადამიანებს არესმით. არც უნდა ესმოდეთ, ეს არ არის გასაკვირი, ეს არის პროფესიული ტერმინები. ერთი ნიშნავს გავრცელების არეალის დაზრდას, მეორე ნიშნავს ინტენსივობას. პანდემიის გამოცხადება, მსოფლიო პანდემიათ გამოცხადება ნიშნავს ვირუსის გავრცელების ფართე არეალს. ტერმინები მომაკვდინებელი ვირუსი, დამღუპველი და გადამშენებელი არის არასწორი. ეს ვირუსი არ ხასიათდება უფრო მეტი სიმწვავით, ვიდრე სხვა რომელიმე ვირუსი, თუნდაც უკვე კარგად ცნობილი და გავლილი ქათმის გრიპი ან ღორის გრიპი. ამ ვირუსის განმასხვავებელი ნიშანი არის მისი გავრცელების სიჩქარე. ეს სიჩქარე გამოხატულია და გამოწვეულია იმიტომ, რომ სწორი პერიოდი დაეთხვა ვირუსის გავრცელების. სწორი პერიოდი ნიშნავს ბევრ სხვადასხვა მიზეზს მოგზაურობისას. ადამიანები დაწყებული რელიგიური მიზნებით, დამთავრებული ტურისტული სეზონით, ხშირად მოგზაურობენ ამ პერიოდში და ამის გადაცემა ხდება ძალიან ადვილად ერთიდან მეორე ადამიანზე. როგორ უნდა დავიცვა თავი? როგორ უნდა დავიცვა თავი? ძალიან კარგი რეკომენდაციები აქვს სოფიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, რომელიც დღეს დილას თქვენ გუშინ საღამოს პრემიერის პრესკონფერენციის შემდეგ უყურე ქართულ ვერსიასაც უკვე საქართველოს მთავრობის ვებგვერდზე ვრცელდება ქართული ვერსია ამ ინსტრუქციების, რა უნდა გავაკეთოთ. ძალიან კარგად მაღალ დონეზე შესრულებული სოფიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდირებული ვერსიებია და ჩემს მეგობრებს, ჩვენს პაციენტებს, ჩვენს მაყურებელს ვენელს მოუწოდებ დაიცვას ზედმიწევნით კარგად. არანაირი დეფიციტი პირბადეებზე არ ნიშნავს, რომ დაიხოცება ხალხი. პირბადის გარეშე შეგვიძლია ჰიგიენის დაცვა. ნუ გადავკოცნით ერთმანეთს. 1 მეტრი მაინც შევინარჩუნოთ, ეს 1 მეტრი არ არის ღვთიური მანძილი, ეს 1 მეტრი არის უბრალოდ ის მანძილი, რაც შესაძლებელია დაცემინების ან დახველების დროს საერთო თავანზით გადაეცეს ადამიანს. დისტანციურად მივესალმო ხმოსიყვარულოთ ერთმანეთს, ახლოს მომივართ, ხელები დავიბანოთ. პირადი ჰიგიენის მაღალ დონეზე წარმოება გამოიწვევს ვირუსის თავიდან აცილებას. რა შეიძლება გენეტიკის ეროვნულ ლაბორატორიას? ჩვენ არ ვართ სახელმწიფო ორგანიზაცია. არ ვაკეთებთ უფასო ტესტებს და არ ვემსახურებთ უფასო არავის. საერთოდ ფასებზე და კომერციაზე ამ დროს ლაპარაკი არ არის საჭირო, უადგილოა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ მივხვდეთ იმას, რომ კერძო კომპანია სოციალურ პასუხისმგებლობას გამომდინარე ქვეყანას სახელმწიფო მართველებს
ხელისუფლებას დაუგები გვერდში, ჩვენ მათთან კომუნიკაცია ქონდა ბევრად ადრე, ვიდრე ამ ვირუსის ლაპარაკი დაიწყებოდა გავრცელების კონკრეტულ გზაზე საქართველოში. სიამის ბოლო იყო. სრული მხარდაჭერა ჩვენ გამოხატულია, მზადვართ როგორც დავეხმაროთ ტესტირებაში, ასევე დავეხმაროთ ჩვენი ტექნიკური საშუალებებით ნებისმიერ დროს 24 საათის განმავლობაში. დღეისათვის გენეტიკურ ეროვნულ ლაბორატორიაში არ არის დადასტურებული არც ერთი შემთხვევა. თუმცა ჩემი მოლოდინი გუში რაზეც ატყდა აჟიოტაჟი და გავრცელდა, ბევრად მალე შესრულდა, ვიდრე გულდებოდით. და ის ნიშნავს კიდევ ერთხელ იმას, რომ სკრინინგ სისტემამ კარგად იმუშავა. იმ პროტოკოლებმა, იმ დამუშევარმა, წინასწარმა, რასაც სახელმწიფო ატარებდა, კარგად იმუშავა და მივიღეთ შედეგი ის, რომ დროზე აღიკვეთა გავრცელების პირველი წყარო. ეს არ ნიშნავს, რომ შემდეგი შემთხვევები არ დაფიქსირდება. ეს ნიშნავს, რომ დიახ, შემდეგი შემთხვევები დაფიქსირდება, მაგრამ პირველი ხარისხის კონტროლი ამ სისტემამ გაიარა და დაფიქსირებისთანავე, ამოჩენისთანავე დავაფიქსირებთ, რომ ეს არის კორონავირუსი. როგორ მუშაობს ლუგარის ლაბორატორია, რა ტესტები არსებობს სოფლიოში და რა გვაქვს ჩვენ? სოფლიოში არსებობს რამდენიმე პროტოკოლი, ჩინეთიდან დაწყებული ამერიკის ჯანდაცვის სახელმწიფო და კერძო ორგანიზაციებს აქვს ყველა შეხმული სხვადასხვა მიდგომები. საერთოდ ჩვენთან გენეტიკის ლაბორატორიაში არის რამდენიმე ტესტი, რამდენიმე პროტოკოლი. ველოდებით კვირის ბოლოს ხვალ ზეგ უკვე დამატებით ახალ ტესტს და მომავალ კვირიდან შეიქმნება ჩვენ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად კიდევ ერთი ტესტი, რომელიც არამხოლოდ კორონავირუსს, არამედ სხვა არსებულ რამდენიმე ინფექციურ დაავადებაზე ჩაატარებს ტესტს. ამით ჩვენ მოვიგებთ ძალიან ბევრ დროს. დღეს თუ კეთდება ერთი ტესტი მხოლოდ კორონავირუსზე, შემდეგ კეთდება მეორე ტესტი სხვა რესპირატორულ დაავადებებზე, ეს ახალი ტესტი, რომელიც მომავალ კვირის ბოლოდან იქნება ხელმისაწვდომი, ჩაატარებს ყველა ამ ინფექციურ დაავადებებზე ერთ ტესტს. ერთ ტესტში, ერთ რეაქციაში ჩვენ მივიღებთ რამდენიმე მწვავე რესპირატორულ დაავადებაზე, ინფექციაზე პასუხს. ტესტის დღეისათვის ტესტის რეაქციის ჩატარება გენეტიკაში, გენეტიკის ლაბორატორიაში საჭიროებს 3-დან 6 საათამდე. თუ დაჭირდა ტესტს 6 საათი და არ დაჭირდა 3 საათი, ეს არ ნიშნავს, რომ პრობლემა აქვს კონკრეტულ პაციენტს. ეს არის უბრალოდ ტექნიკური დრო, რომელიც ტესტის მომზადებას და პასუხის მიღებას სჭირდება. არც ერთი ეს ამგვარი ტესტი არ ტარდება ერთჯერ, ყოველ ტესტს სჭირდება სხვადასხვა ტიპის კონტროლი. ეს უკვე ტექნიკური საკითხებია. ამაზე ალბათ ჩვენ მაყურებლის დატვირთვა არ ღირს, მაგრამ შვიდად შეუძლია იყვნენ, როგორც ლურაში, ასევე ჩვენგან, ტესტის პასუხი გაიცა მხოლოდ მაშინ, როცა ის 100%-იანი შემოწმებული და დადასტურებულია. ეს ეხება კორონავირუს პოზიტივ და უარყოფით შედეგებსაც. ანუ თუ დადასტურდა, მაინც გადამოწმება ჭირდება, თუ არ დადასტურდა, მაინც გადამოწმება ჭირდება. ტექნიკური განსხვავება ტესტებს შორის. შარიტეს უნივერსიტეტის ტესტი, ბერლინის შარიტეს უნივერსიტეტის ტესტი, ერთ-ერთი პირველები იყვნენ, ვინც კორონავირუსზე დააკეთეს ტესტი. ეს ტესტი ხასიათდება შემდეგ რამით. ის იკვლევს ვირუსის გენომის იმ ნაწილს, რომელიც ყველაზე ხშირად არის მუტირებული. ამ ნაწილის მუტაცია ყველაზე ხშირად ხდება და გერმანელების აზრით, გერმანელი მეცნიერების შეხედულებით, საჭიროა ამ ნაწილის შემოსნება იმისათვის, რომ მიუხვდეთ აღსვლა რა ადამიანს კონკრეტული ვირუსი. გენეტიკის ეროვნულ ლაბორატორიაში ჩვენ ამ პროტოკოლს არ ვიყენებთ, არამედ ვიყენებთ ამერიკულ პროტოკოლს, კომპანია თერმოფშერის ტესტს, რომელიც იკვლევს ერთ შემოწმებაზე ვირუსის გენომის სამ ნაწილს, სამ ადგილს, რომელიც ყველაზე ხშირად იწვევს დაავადებას და არა რომელიც მუტირდება. ჩვენ ეს საშუალებას გვაძლევს დასადასტურებას, საკონფირმაციო პასუხი გავცეთ განსხვავებით შარიტეს ლაბორატორიის ტესტიდან, რომლის პოზიტიური პასუხი საჭიროებს გადამოწმებას სხვა შემდეგ კონფირმატორულ ტესტზე. ეს არის მოკლედ შეჯამება, რაც კორონავირუსთან დაკავშირებით არის. მთავარი რეკომენდაციები, თხოვნები და აღსიახლე მომსახურების შესახებ ჩვენი ბარემართაც ვიტყვით. არ არის საჭირო ლაბორატორიაში სირბილი, არ არის საჭირო საავადმყოფოებში სირბილი, არ არის საჭირო კლინიკებში რიგების დგომა. თუ კი რაიმე ეჭვი გაქვთ, თუ კი იმოგზაურეთ და გინდათ პროაქტიულად აღმოაჩინოთ, გაქვთ თუ არა ეს ვირუსი. დაგვირეკეთ ჩვენც და ინფექციურ საავადმყოფოს, ლურავს განსაკუთრებით კარგი ცხელი ხაზი აქვს. უთხარით, რომ გაწუხებთ ესა და ეს სიმპტომები, ყოველგვარი მოგზაურობის ქალაქის ერთი ცენტრიდან მეორე ცენტრამდე გადაადგილების გარეშე დაელოდეთ
სასრაფოს მანქანას ან ჩვენს სპეციალურ ჯგუფს, რომელიც ჩვენს სახლში საცხოვრებელ ფარჩი მოვა და ადგილზე ჩაატარებს ამ ტესტს, აიღებს ნიმუშს და გადაიტანს ლაბორატორიაში. ამგვარად ჩვენ დაეხმარებით სხვებსაც, თუ თქვენ ხართ მატარებელი ამ ვირუსის, სხვას არ გადასცემთ და ტესტირება მოხდება ისეთ ადგილზე, სადაც თუნდაც თქვენი ფემი დაცული, თუ კი არ გაქვთ ეს ვირუსი, არ დაგიმართოთ. ვერ გეტყვით რა ჯდება, ეს გამოიწვევს საუბრის და პანიკის ცალკე მიმართულებით წაყვანას. სახელმწიფო ამას ატარებს უფასოდ, კერძო კომპანიები ამას არ ატარებენ უფასოდ. კერძო კომპანიები მზად არიან იმუშაო მთავრობასთან ან ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასთან, რომ ტესტი იყოს უფასო მომხმარებლისთვის და არა კომპანიის მიერ უფასოდ წარმოებული. ესეთ რამ მსოფლიოში არსად არ ხდება. ძალიან კარგი ფაქტი დაფიქსირდა, ჩვენ მოგმართავენ სკოლის პედაგოგები, ჩვენ მოგმართავენ დირექტორები და მოგმართავენ დიდი კომპანიების თანამშრომლები, რომლებმაც იმოგზაურეს და საქართველოს დაბრუნებისთანავე ვიდრე გავლენეს ამ სახლში, უნდა შემოწმონ ყوارარია მატარებლები. ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ ეს აქვს საშუალება, ვიდრე სიმპტომები გამოვლინდება, მანამდე ვუთხრათ, არიან თუ არა ისინი მატარებლები. არ არის საჭირო ლოდინის სიცხის აწევის, არ არის საჭირო ლოდინი სიმპტომების გამოხატვის, ჩვენ წინასწარ შეგვიძლია ვუთხრათ, ვიდრე სიმპტომები გამოუჩნდებათ, აქ თუ არა მათ ეს ვირუსი. იმიტომ რომ ჩვენ ვიკვლევთ სისხლში არსებულ ვირუსის, ადამიანის ორგანიზმში გაჩენილ ვირუსის RNA-ს და ეს RNA-ი, ეს ვირუსი ფიქსირდება მაშინვე, თუ კი მას აქვს შეხება ვირუსულ ფონთან. კი ბატონო, ჩვენ ავირჩიეთ პრევენციის წასვლა, არ ველოდებით სკრინინგს, არ ველოდებით სიცხის აწევას, არ ველოდებით ცოლებას, არ ველოდებით არანაირი სიმპტომს, რომელსაც აცხადებელი სიმპტომები ახასიათებს. ამიტომ წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატები. ბუშინ ამერიკის პრეზიდენტს დიდი გამოსვლა ჰქონდა. შემდეგ ამას მოყვა ამერიკული CDC-ის კომენტარი. პროტოკოლი, რომელიც მათ აირჩიეს, არის ზუსტად იგივე, არ ელოდებიან დადასტურებულ სინდრომებს, რომელიც ახასიათებს ვირუსს, არამედ წინასწარ საკონფირმაციო ტესტს ატარებენ და მხოლოდ ამის მერე ამბობენ არის ყველა ტესტი. არ არის საჭირო ლოდინი, დროის დარგვა, თუ კი აქვს სიმპტომები, შეუძლია გაიგო ტესტი წინასწარ. ბატონო, რამდენი საათი ცოცხლობს ვირუსი ზედაპირებზე? მეტა ვიცოდე და გეტყვი. არც ერთი მონაცემი ვირუსის შესახებ არ არის დადასტურებული, გარდა იმისა, რომ ის ვრცელდება. არც ერთი პარამეტრი დაზუსტებით არ შეიძლება იყოს. არც საინკუბაციო პერიოდზე, არც მის კონკრეტულ მახასიათებლებზე, ან გავრცელების რომელიმე კონკრეტულ მექანიზმზე. ვიცით, რომ ცელდება ზედაპირებიდან და ცელდება ყველაზე მეტად ჰაერზე ფორმით. ეს არის და ეს. ცოტა დროა გასული. ამ ვირუსის საშიშროება არ არის იმაზე მეტი, ვიდრე სხვა ვირუსების. ყველაზე დიდი საფრთხე არის პანიკა და მომზადებლობა ადამიანებში. საჭირო არის სწორად მობილიზება და რისკის შესაბამისი ქმედებები. არ არის საჭირო ქუჩაში გავლა ერთმანეთს ხოცხვა და მე გუშინ კომენტარები წავიკითხე, დავწვათო, ღმერთო შემიწყალეთ რაღაცებს წერდნენ და ჯობია ეს ადამიანი დავწვათო. არავის დაწვა და ინკვიზიციები საჭირო არ არის. ეს გამოიწვევს უარეს ვირუსის გავრცელება. რომ აიყოს ზალუძობის. კი, ფაქტია, რომ სახლში ჩამოხდება ადამიანებს, საცადობრივ ხალხშაკრის ადგილებში, გავიტანეთ. კი, რაღაც პროცენტი მაინც თუ არსებობს, რომ დაგვიცავს. არსებობს. არსებს რაღაც პროცენტი, რომ დაგვიცავს. ეს პროცენტი არის დიდი, მაგრამ ზუსტად იგივე ვიზას ემსახურება საკუთარი იდეა. შეგიძლიათ მარტივად პირზე აიფაროთ ხელი, დაცემინებისას, დახოლებისას, ან ჩვენს გარშემო თუ იმე ახოლებს ან აცემინებს, ამ მეთოდით დაიცავ საკუთარ თავს. მაგრამ რჩება თუ წავედით ამ პრინციპით, მაშინ რჩება თვალები და წვი. თვალებს და წვის რას უწევთ? თელმა ქალაქმა თუ მასკითი არა, რესპირატორული მასკით, ნუ დავსდავსებით სამარცხინო რამეს. არ არის საჭირო ზედმე იმაზე რისკზე მეტი რეაგირება, არ არის საჭირო. პირვადების დეფიციტი მაგას შეიძლება ქალაქ ჩემი ინფორმაციით, შვიდად ყოფნა არის გამოსავალი და არ არის საჭირო 1-1-1-დან მეორე 1-1-ში სირბილი და სასწაულო ფასების გადახდა სხვადასხვა დეზინფექტაციებში თუ პირვატებში. და ბოლოს ვინდა გიხოთ, თქვენ მონაცემებში საქართველოში გავრცელების ბოლოდინი როგორი გაქვს და იმიტომ რომ თქვენ დაასწარით თუშინ თქვით რომ გავრცელდა და მარტის ვარცხოვლობები დაასწორა მან და დადასტურდა გუშინ და იმასშტაბებს როგორც ეგოდება. მასშტაბს ვეულებით რომ ჩვენი მონაცემებით საქართველოში ჩვენ
ეს მონაცემები, მონაცემები არის ორი სიტყვა, ჩვენ მოლოდინით საქართველოში არიან ადამიანები, ვისაც ეს ვირუსი აქვს. ანუ ახლო დღეებში შემოვლენ, ვისაც ეს ვირუსი აქვს. ამ ადამიანებს დროული აღმოჩენა არის საჭირო, დროული დიაგნოზის დასმა. გავრცელებით აუცილებლად გავრცელდება ზუსტად ისე, როგორც ეს გავრცელდა სხვადასხვა ქვეყნებში. მაგალითად, იტალიაში, ჩრდილოეთ იტალიაში ნახეთ რა ხდება, იტალიის დანარჩენ ნაწილს ეს პრობლემა არ აქვს. იმიტომ რომ სწორად მოხდა ამ პრობლემაზე რეაგირება, ამ ვირუსის გავრცელებას ხელი შეუშალა იტალიის მთავრობის სწორმა რეაქციამ. ეს სწორი რეაქცია არის სკრინინგული 10 და 15 მეთოდის გამორიცხვა და დიაგნოსტიკური მეთოდის დროულ ძალას შეყვანა. ამ დროს მობილიზება უნდა მოხდეს როგორც სამთავრობო უწყებების, ასევე კერძო სტრუქტურების, ხალხმა უნდა დაუჯეროს მთავრობის განცხადებებს, სახელმწიფოს ნდობის მიზეზი გვაქვს, რომ არ ვენდოთ ჯერ ამის ნიშნები არ არის, რასაც ისინი აცხადებენ და რასაც ატარებენ, სრულიად შეეფერება სოფლიოს სხვა ქვეყნებში ჩატარებულ მოქმედებებს, ნებისმიერ სიტუაციაში, როცა არ გაჩნდება ნდობის მიზეზი, ჩვენ ვიქნებით პირველები, ვინც იტყვის, რომ არის მიზეზი, რატომ არ უნდა ვენდოთ რომელიმე ჩატარებულ ცდას. ჩვენ არანაირ შეზღუდვა, არანაირ ვალდებულება არ გვაქვს ინფორმაციის დამალვის, ეს დანაშაულია ინფორმაციის დამალვა. ჩვენ პირველივე შემთხვევაზე, ეჭვის შეტანის შემთხვევაზე, ინფორმაციას გავავრცელებთ. ინფორმაცია ჰქონდა, ველოდებოდით, ზუსტად ამიტომ, რომ სწორედ მომხდა რისკების შეფასება, გუშინ ჩემ პირად ფეისბუქიდან გავავრცელე განცხადება. დღეს ვენტექსელ ლაბორატორია თავის ფეისბუქ გვერდზე დადებს განცხადებას იმ პროტოკოლების და მიდგომების შესახებ, რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა ვიმუშაოთ ასეთ შემთხვევაში. მთავარია ვიჯდეთ სახში, თუ არ არის საჭირო, არ ვიარო ზედმეტად, რომ ავირიდოთ უბრალოდ რისკები, დავწიოთ დაბლა და მაქსიმალურად შეზღუდოთ არასაჭირო კომუნიკაციები. ეს არ მოგვიტანს კარგ საფერს. არის კარანტინზე და თქვათ იქ სწავლის შეწყვეტაზე კარანტინის სხვა თემა არის და შეზღუდვა, ან თვით იზოლაციაც არასწორი სიტყვა იქნება, ალბათ სწორად დაგეგმა ურთიერთობებს არის. თუ ჩვენ თანამშრომლები არ მოგზაურობენ საზღვარგარეთ, მათ აქვთ ნაკლები შანსი გადაედოთ ვირუსი, არ ხვდებიან თავშეკლის ადგილებში ხშირად. მე ვეხედავ მიზეს, რატომ არ უნდა მუშაოს. ვენტექსემ ლაბორატორიის თანამშრომლები მუშაობენ ჩვეულ რეჟიმში, ყოველგვარ შეზღუდვის გარეშე. არც ვაპირებთ, რომ შეუზღუდოთ რაიმე ურთიერთობა, ისინი მუდმივად მოწმდებიან, იმიტომ რომ მათ აქვთ მიმუშავებთან ურთიერთობა, რომელზედან შეიძლება დასნემოვნება. ეს ადამიანები არიან ჯანმრთელები, საკუთარ რისკის ფასად ემსახურებიან ქვეყანას, ემსახურებიან ხალხს. სკოლების შეზღუდვის მიზეზს ჯერჯერობით მე, როგორც მოქალაქე, ვერ ხედავ. ჩემი ოჯახის წევრებს არ უკრძალავ ქალაქში გადაადგილებას, არ ურჩევო შეზღუდონ საჭირო ურთიერთობები, მაგრამ მე ვთხოვე, რომ თუ შეიძლება თავი შევიკავოთ პარკში სეირნობისგან. პატარა ბავშვის ოჯახში მას ურჩიე, რომ მოდით უნდავიყვანთ სახლიდან, მაქსიმალურად შეზღუდოთ უცხო ადამიანებთან ურთიერთობა, მოფერება, ლოყაზე ჩმეტა და ასე შემდეგ. დავიცვათ ის ჰიგიენის მარტივი წესები, რასაც მთელი მსოფლიო ყოველდღურად იყენებს და სამცხოვრად საქართველოში მაღალ დონეზე არ არის. ისეთ გავადოსებს ვიცი, რომ შეიძლება თქვა, რომ ეს სექცია ასევე პარკი აქვს. ცხოვრების დროს, სეზონური ვირუსების დროს, ეს ის მსხვილი ასეთი რეკომენდაცია, რომ ღია სივრცე ჰაერი არ არის საშიში და აი გარკვეულად იქ დაფული შენობები არის და დაფული სივრცეები და აი აქ ახლებს ბანის ქვეყანა. ოთახი გავანეოთ ხშირად, ოთახ სადაც მუშაობ გავანეოთ ხშირად. რეასივცე საშიში არ არის პირიქი, რეასივცე ნიშნავს მეტ ჰაირს, მეტ მოცულობას, სადაც ნახევარ შანსი ვირუს გავრცელების. რეასივცეები და პარკები იქცევა თავშეყრის ადგილას ასეთ დროს და სხვისგან გადადება საშიში. მხოლოდ ამიტომ, რომ არ მოხდეს არასაჭირო ხალხთან კომუნიკაციის დამყარება. ავირიდოთ მაქსიმალურად კონტაქტები, რომელიც არ გჭირდება. სწორედ პირიქი ზედა სუფთაჰარი ყოველთვის უკეთესია. ოთახები გავანეო და ხელები დავბანოთ. რამადეს ბიოსაფრთხოებაზე მაინტერესებს. გვაშ ჩვენ ქვეყანას აქვს თუ არა კონცეფცია, იმიტომ რომ ჩინეთმა უკვე რაღაც ინიციატივით გამოვიდა და ჩვენთან რა ხდება, რატო ხდება ეს ვირუსები, რა პრევენციის
მეთოდები უნდა გავაკეთოთ ჩვენ? აი თქვენი აზრით, როგორც ექიმი ეპიდემიოლოგი. მე არა ვარ არც ექიმი და არც ეპიდემიოლოგი, მე ვარ იურისტი. გენეტიკის ლაბორატორია არის ჩემი საქმიანობა, ჩემი ერთ-ერთი ბიზნესი. ხო, ეს იურიდიული საქმე. საბედნიეროდ ამის კარგად თორე რა პრობლემა თემაში. მე როგორც ვიცი და მაქვს დადასტურებული ინფორმაცია, პრემიერთან არსებულ საკოორდინაციო საბჭო, დაწყებული ძალოვანი სტრუქტურები, დამთავრებული ჯარით, ყველასთან კოორდინაციაში და აძლევს ძალიან ზუსტ მითითებებს, რა დროს რა უნდა გააკეთო. მათ შორის თუ კი იქნება სახალხო პანიკა, ამ სახალხო პანიკის დარეგულირების მეთოდები არის უკვე დადგენილი და შემუშავებული. არ აქვს საპანიკო არაფერი, მაგრამ ქართველებს გვაქვს ესეთი ხასიათი, რომ ვერ მითმენთ, არ შეგვიძლია დამორჩილება რეკომენდაციებს და ყველას გვინდას ასრაფო ყველაფერი. აი ეს რომ არ მოხდეს, ამის არსებს გეგმა უკვე და მე როგორც ვიცი, კარგი გეგმა არის, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია. იმუშავებს ეს გეგმა და დაუჯეროთ იმ ინფორმაციას, რაც ტელევიზიიდან მომდის. არც გუბრას ლაბორატორია, არც სახელმწიფო, არც ჩვენ არ ვაპირებთ ინფორმაციის დამალვას. ესეთი ინფორმაციის დამალვა გამოიწვევს მხოლოდ უარეს შედეგს. ამიტომ ინფორმაციას მიიღებს ხალხი ან გუბრიდან, ან სახელმწიფო სხვა ორგანიზაციებიდან, ან მიიღებს ჩვენგან. ჩვენთან მოსული ინფორმაციას ჩვენ არ დავმალავთ არანაირს. თქვენი ლაბორატორია არის მესამე კატეგორიის, ხო? როგორც არ ჩვენ ვართ მეორე ბიოსამხრობის მეორე დონის ლაბორატორია, მესამე დონის ლაბორატორია არის ლუგარი და ეს არის ის შანსი, როცა უნდა ვაღიაროთ, ბევრი ვარყოფითი ნაკვამი ლუგარის ლაბორატორიის მიმართ. იყო არასწორი და მოქალაქეები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ საფრთხეა, მან აღიარონ, რომ შეცდნენ და მადლობა გადაუხადონ იმ ადამიანებს, ვინც ეს ლაბორატორია დააარსა და ფული ჩადო ამის შექმნაში. დაი ბართო ბოლო კითხვა, დათგობა უშველის ამირულს. კი, კი, ამას. მე მაგას ვერ გეტყვით არ ვიცი. ალბათ ცნობები ჯერჯერობით არ არის. ალბათ უშველს. მე დადასტურებული ინფორმაცია ამაზე არ მაქვს. ვირუსის ქმედებაზე, კონკრეტულ ვირუს ქმედებაზე არავინ არაფერი დაზუსტებით არ იცის. ყოველდღურად იკვლევენ და ყოველდღურად ახალი ინფორმაცია გვაქვს. სავარაუდოდ უშველის, მაგრამ უფრო მეტად უშველის ცნობიერების ამაღლება და რისკის შესაბამისი მოქმედება პანიკის და ვაი დედას გარეშე. სადღის დანთება ვირუს არ აქრობს, მირონცხება ასე შემდეგ, არ შველის ვირუს, სულს შველის, აქვს ადამიანს ამის უფლება, მაგრამ ეს ვირუსიდან არ დაგკურნავს. წმენის უფლება ყველას აქვს და ვაფასებთ. ერთი პატარა შეკითხვა, ეს ქართული კაპიტალი ჩექმილი არის ხო თქვენი ლაბორატორია თუ ინვესტიციები არის? გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია არის სრულად ქართული კაპიტალი ჩექმილი ლაბორატორია. ჩვენ აქტიური მუშაობა დაიწყო 2017 წელს. ერთი წლის განმავლობაში გადიოდა მხოლოდ სერტიფიცირებას და არ იყო სახალხო გახსნილი. ჩვენ ვართ ერთადერთი ლაბორატორია, რომელსაც გერმანული სერტიფიცირება გაგვაჩნია კლინიკური კვლევების, სამედიცინო დიაგნოსტიკური კვლევების გენტიკის დარგში. ასე რომ ჩვენთან ყველა ის ტექნოლოგია, რაც მსოფლიოს დანარჩენ ნაწილში არის, ჩვენთან არის. ჩვენი თანამშრომლები არიან მაღალ კვალიფიციური საერთაშორისო ტრენინგული ქართველები არიან. ეკიპები ხო? ერთისა მაღალ კვალიფიციური ადამიანები, რომლებიც წლებია უკვე ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარნენ და დარწმუნებულია უკეთეს შედეგებს კიდევ წინ გვაქვს.